Ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსა და საქართველოს ამერიკელი მეგობრების ასოციაციის ინიციატივით ნიუ-იორკის ღირსშესანიშნაობათა დაცვის პრეზიდენტი პეგ ბრინი საქართველოს ეწვია. ნიუ-იორკის ღირსშესანიშნაობათა დაცვის ორგანიზაციამ 1 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი შეიტანა დაცვის პროექტებში ქალაქ ნიუ-იორკსა და შტატში 11 სექტემბრის მემორიალისა და აღდგენითი სამუშაოების ჩათვლით. ერთკვირიანი ვიზიტის ფარგლებში ქალბატონი ბრინი ლექციათა ციგრს წაიკითხავს. I'm here as a guest. აქვარი როგორც ამერიკის საელჩოს სტუმარი, რათა ვისაუბრო თუ როგორ ვიცავთ კულტურის ძეგლებს და ზოგადად კულტურულ მემკვიდრეობას ნიუ-იორკში. ყველა საინტერესოა დავინახოთ რა ღირებულებებზე გას კულტურული მემკვიდრეობა და თბილისი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თავისი მასშტაბით ძალიან პატარა არის, მაგრამ ალბათ ნებისმიერი გამოცდილების მიღება რომელსაც აღიარებენ.